Άσυλο, χουά, νουλεύα. Σαν κύριο Πουζέρο, σαν κύριο μας. Μάσος, μομπιλούρι, ήκητα, μπάους, αγαλιάς να μην τσιμάμε, μοπαρούλι, τούρμε. Ήκητα, άλλητσο, δεν τι ήταν, μομπαλέ, άσονος να αντιέτας, να τις λάλλει, μοτκόμες στα πρόσεσο. Τι είχατε. Έγινε, με μάσος. Ναι, ρε, κάσος, κάσος, με όλε γεράρουν, να κάνω και σωσάς, με όλε πρεσιδέντμα. Χώτα, άμα τσόλε, έξιτσέντα, τζάλιαν τσοτάρι, του άμα σακμάρες. Άμα δε, χμάσαρουν τα αμόγιδος λάγα. Ჩვენი ამოცანა რა არის? ამ ქვეყნის ამოცანა ამ წუთას რა არის? ამ ქვეყნის ამოცანა არის, რომ წავიდეს ახლა რეზბანიცაში, იქ უაჩინებს. თუ არ მიდის იყოს იქ სადაც თუ ჩენია, კაცო. შე ვიკითხავს მაგის დირექტორობას. მე არ მკითხავს დირექტორობას, არც არაფერს, მაგრამ მე გეუბნები ამ ქვეყნის ამოცანა არის, რომ ხელისუფლებამ როგორად შეყვა მდებრობაში, ისე გამოვიდეს. Ამ ხელისუფლებიდან მონახოს გზა ახლა ამიდან გამოსავლის. ჯობია ამ ქვეყნისთვის ჯობია. ჩვენი შვილების მომავლისთვის ჯობია ეს. Და არ მიგვიყვანს ახლა ასეთი მიდგომები არ მიგვიყვანს 21 საუკუნეში წესიერ დასასრულამდე. Ამას მოყობა სხვა უბედურობა, ამას მოყობა ხალხის გამოსვლა და ნუ ახლა აქციებით ქვეყნების მართვა მერე ხელისუფლებამ ხო გვაქვს ეგ იდაღო ედიკამაც გამოიყვანა ასლანისტები და ეს უკვე დაასრულეს გოგი ეხა ხუთშაბათს ეხა ხუთშაბათს აქცია იქნება ხო და მიდი იქა გაიგე და ასე ლაბანგა შენი აქცია უფრო მეტი იქნება და თუ ამათი აქცია შეატყვე ისა საითაც უმრავლესობა იქნება ტრაგედია აი ესა ტრაგედია ზუსტად რომ ხელისუფლება მართავს აქციას ოპოზიციას ნუ საშამაძოს ყველა არ უჯერებს არ უჯერებს აუდიტორიას ყველა არ უჯერებს აბა რომ მართავს საკუთარი თავის დასაცავად ასე რომ არის ოფრაულად საუბარი კი